ქალაქის ცენტრალურ უბანში ჭანტურიესა და აღმაშენებლის ქუჩების კვეთაზე სკვერში განთავსებული საათი რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ამოქმედდა. Როგორც კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ამბობს, საათის შეკეთების პროცესში მონაწილეობდნენ ახალი ტექნოლოგიების სპეციალისტები ლადო და გია ცაგარეიშვილები. Სწორედ მათი უანგარო დახმარების შედეგად შესაძლებელი გახდა ყველა იმ პროცედურის დროული გავლა, რაც გაჩერებული საათის ამოქმედებისთვის იყო საჭირო. Რამდენიმე დღის უკან მოვახდინეთ ჩვენ გამოვიწერეთ უცხოეთიდან ნაწილი, შემოვიტანეთ გუშინ მივიღეთ და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო ძმებს გია და ლადო ცაგარეიშვილებს, მათმა გაგვიწიეს დიდი დახმარება, აბსოლუტურად უსასყიდლოდ დაგვიმზადეს, გაგვიკეთეს ეს საათი და დღეს დილიდან უკვე მუშაობს ჩვენი საათი. Დაზედაც მადლობა მათ. Feliz esta por mi sacerdote.